სექტემბერში გახდა ცნობილი ტელეწამყვანის ნანუკა ჯორჯოლიანის განქორწინების ამბავიც. 6 თვეა ცოლკმარი აღარ ვართ, განუცხადა ჟურნალ სარკეს ტელეწამყვანმა. სოდის ყოფილი უფროსი ერეკლე კოდუა და ნანუკა ერთად 9 წლის განმავლობაში ცხოვრობდნენ. მათ ერთი საერთო შვილი ჰყავთ, საბა. ეს ამბავი ირაკლის და ჩემტრებს დიდად ნუ გავხარდებათ. ყოველთვის იქ ვიქნები, სადაც ირაკლის ექნება პრობლემა. და იმაზე უფრო ადრე, ვიდრე ეს მტრებს წარმოუდგენიათ, ამბობს ჟორჟოლიანი. ბოლო წლების განმავლობაში ერეკლე კოდუა ბუდაპეშტში ცხოვრობდა. მასზე საქართველოში ძებნაა გამოცხადებული. ამდენი წლის მანძილზე ნანუკა მეუღლეს ხშირად სტუმრობდა. თუმცა ახლა შვილის მამასთან ვიზიტი, როგორც ჩანს, მეგობრის სტატუსით მოუწევს.